გამარჯობათ ყველას, თქვენ არ არის ლუკ ვეჰაქსი და დღეს ჩვენ ვითამაშებთ World Craft-ზე. მე უკვე გავაკეთე ამ სერვერზე აღწერა. თუ გიყნათ უყურეთ, ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში და ამ სერვერის IP-ც და ვერსიაც იქნება ვიდეოს აღწერაში. კარგი. დავიწყოთ სურვივალ. პირველ რიგში წავიდეთ, რა თქმა უნდა, სპანის გარეთ. მე არის ამ სერვერზე კიტი, კიტ PvP, მაგრამ მე რა თქმა უნდა გამოვიყენებ, რადგან მხოლოდ PvP-ს ნივთებს გვაძლევს. კარგი, წავიდეთ, აი, აქ შეგვიძლია, არ შეგვიძლია გადახვა. კარგი, მაშინ აი, წავიდეთ, სადაც სახლები არ არის. წავიდეთ. გთხოვთ დალაიქოთ ეს ვიდეო და დაუსუბსკრაიბოთ არხზე. თუ მე ვათამაშებ ერთ-ერთ მაგარ ჩეტს Minecraft-ზე, რომლის ვერსიაც, რომელიც მუშაობს 1.8 ვერსიებზე და 1.10-ზეც. ძალიან მაგარ ჩეტია, $10 ღირს. და არსად არ მოიპოვება. კარგი. დავიდეთ და თუ გინათ მონაწილეობის მიღებან, მაშინ დაწერეთ კომენტარებში მონაწილეობ. აი ხე, აი ას ჰეშტეგ. უი. აი ესე. მონად, ხო, ქართულად დაწერეთ მონაწილეობ. და მე ავტომატიკურად ავირჩევ მოგებულს და Skype-ში გაუგზავნი თვითონ ჩეტს. კარგი, წავიდეთ, მე მგონი. აი ესე, აქ შეგვიძლია გატეხვა. აი, გავტეხოთ, მაგრამ საჭმელი მჭირდება. კარგი, ჯერ მეც იარაღები გავაკეთოთ და ინსტრუმენტები და შემდეგ ვინადიროთ. გავტეხოთ. აი ესე, კიდევ გავტეხოთ. ეს სერვერი ადრე 2015 წელს ძალიან მაგარი იყო, მას შემოდიოდა 30-35 კაცი, მაგრამ ახლა დაიმართა არავინ არ იცის. რადგან ახლა მაქსიმუმ არის 10 დაახლოებით 10-15 კაცი, მეტი აღარ შემოდის. და მე ძალიან წყინს. რადგან მეც ვთამაშობდი ამ სერვერზე ადრე. და მეგობრებო, თუ გინათ რომ თქვენთან ერთად ვითამაშო, მაშინ დაწერეთ თქვენი Skype-ი და ავირჩევ რომელიმეს და მასთან ერთად გადავიღებ ვიდეოს. და კიდევ მითხარით რაიმე თამაშები, რომ გადავიღო ვიდეო მათზე. კიდე 20 ავაგროვებ. აი, 2. 2 მაგლია. აი, უკვე 1. იგიც გავდეხოთ და წავიდეთ ინსტრუმენტები გავაკეთოთ. ოი. აი, ისო. კარგი, გავაკეთოთ ხე. კარგი, ახლა დასგა. აი, ახლა ჯოხი. და საჭმელი მინდა, მაგრამ არ ვიცი თუ გავძლებ. კარგი, წავიდეთ აზევით. აი, გორცხედავთ, ძალიან მაგარი რანკები აქვს. VIP 1 ლაიღებს, პრემიუმი 5, ადმინი 10 და სპონსორი კი 20 ლარი. აი, უკვე ვნახეთ. ადამი მედია საჭმელს მოგცემს. ძალი, უი, ძალიან კარგი იყოს. ძალიან ჩქარა გავაკეთოთ, ხმალი. მოკლათ ხორცი, კარგია. მე ახლა უნდა გავაკეთო. აი. ეს წერაქვი და უნდა გავტეხო ქვები. რადგან უნდა გავაკეთო შემდეგ ის, ნაქვია, ღუმელი. და შეწვა ქათმის ხორცი. რომ უფრო ბევრი, აი, სიცოცხლე მომიმატოს. სიცოცხლეც და სიმშილიც. ძალიან მაგრად თქვი სიმშილს. აი, რომ არ მომშილდეს, ასე რომ ვთქვა. კარგი. ახლა მივიდეთ აი აქან. გავაკეთოთ. ძალიან კარგია. დავდოთ აი აქან. ხეც და დაუცადოთ სანამ შეიძლება. ანამდე ჩვენ მოვიპოვოთ ქვები. ისაიდ მე აირონი ირკინა თუ შეგხვდება ნქოალი, ძალიან კარგი იქნება. ჩავდეხოთ ქვევით. გვესხედავთ, ძალიან დიდი ონლაინი არა. კარგი, კიდევ ეგიც და ვიდეც ახლა ზევით ჩვენი ქათამი შეიძლება.
კარგი შევჯამოთ. იმედია, ოჰ, კარგი, ბევრი მოგვიმატა. კარგი, ახლა გავაკეთებ. აი ასე, აი ასე. აჰა, აი ასე. აი, სულ კარგია. უი, ახლა ხე. აი ასე. აჰა. სულ ინს რაც შეიძლება ინსტრუმენტები მაქვს. ოი, რონდ. ჯერ ხმელდა მოვწყდა. აჰა, კარგი, სულ გავდეხოთ და წავიდეთ. აი, სულ ახლა კიდევ გჭირდება. ოი, საჭმელი უნდა მეთქვა. და მოიძია. ოჰ, კვეთს დავიდოვე. ის სუნდუკია თუ მომეჩვენა. აი, არა. წავი, მივიდეთ, შეიძლება არ იყოს დაბრივადებული. შეიძლება რაიმე ვნახოთ. აი, გავდეხოთ ჯერ. აი, всё. გადავიდეთ. აი, ასე. არის აი, არ არის არაფერი. კარგი, ჩვენ შეგვიძლია აქ დავსახლდეთ. კარგი. გააკეთოთ კიდევ ერთი ჩესტი. რომ 4 ჩესტი გამოგვივიდეს. აი, ასე. და აქ შეგვიძლია სახლი გავაკეთოთ. ძალიან კარგი იქნება. კარგი. აი, აქ ხომელს დავედოთ. და აქ ჩადოთ, უი, ქვევი არა. ეს რა არის? მიწა. კარგი. ეს გადეხო ერთი ცალი. აი და უი. აი, всё. დედა, ამჯეს. კარგი, ახლა ასე. მადლობა რომ. კარგი, აქ შემდეგ ჩავდებ რაიმე ნივთიერ. აი, ესენ ჩადო. აი, ეგეც დავდო. კარგი, ახლა მანამდე წავალ რომ მოვინადირო. და ну ქალები და რკინა, ანუ რესურსები, კარგი, მე დავდებ აქ set homes, რომ დავბრუნდე შემდეგ. რომ არ დავიკარგო და არ დავკარგო შემი სახლი. კარგი, აი აქ როგორ სადაც ქვეწარმავალია. ქვეწარმავალი მეთქი. კარგი, ავიდეთ. აი, ფრთხილად. აი, ასე, ასე, ასე. ლელა, აი, всё. კარგი, ჩვენ გჭირდება რომ ნახოთ. რკინ, აი, რა გჭირდება და რკინაც. და არა, იქ ყოან. ნუ ნახში. გავდეხო. აი, ასე. ძალიან მაგარია. მეგონი, კი. ავიღე. კარგი, აი ესენის გავდეხო. ესე. კიდევ დაგრჩა? კარგი. შემდეგ ხებს მოტეხავ. მოჭრა. გავდეხოთ. კარგი, კიდევ ყოფილა. ენდომა აი ამ 4-ს. გავდეხავ და წავალ. როგორც ხედავთ. დავდივა. ანუ ავედი. კარგი, ახლა გავდეხო. ჩავიდე გოით. და ახლა რაც მჭირდება, მხოლოდ არის რკინა. რომ კარგი, ჯერ აქვე გავიკეთ. და ანაზებით ვიბო. აქ ძალიან ციბნელია. ამიტომაც გავაკეთებ ჩირაღდანს. უი. ხო, ჩირაღდანს. აი. всё. აი, ატიკოალი. ხო, იყოს 50. გადამიყარდა. ავიღე. აი, ახლა ჩვენ ჯერდება რომ ნახოთ, უკან დაბრუნდით. კარგი, არა უშავს, წავალე. გავდეხო. კარგი, წავიდეთ უკან. შეიძლება. აი, კაც გასასვლელია. ხო, გასასვლელია. კარგი, აი აქ სახლებია. კარგი, ჩავალ. შეიძლება დაბრივადებული არ არის. მაგრამ მეგონი არის. კი. ხლო დაი, მეგონი ეს ხარე არ არის. ხო, ეს ხარე არ არის, მეგობრებო. არ ვიცი. ვინ დააპრივატა? ამიტომაც შეგვიძლია გავდეხოთ. ჩვენ გრიფერები ვართ. შეიძლება აი ამ ხარეს არა.
შეიძლება აქ სადმე არ კონდეს ნაადგილი სტაბილიზებული. აი ამის გადახვა არ შეგვიძლია. აი არც ამის ხო. ხოლო და ამ ხარის კარგი. მე შემეწონა ამიტომ აღარაფერს აღარ გაუდეხა. ხოლო დღობეს წავართ. ეს რა? აა გავიგე, всё. აი ამანდა მაგლა. ეს რა მაგნა ბლოკ პირველად ხედავთ და მაიწოდა რადგან არ თამაშობ მე საერთოდ 1-10 ანუ ძალიან ახალ ვერსიებს იგავდე ხან გავდე ხო მე მგონი ამის მეც ვერ გავდე ხო ვე ამის მეც ვერ ვერ მაგნა ყავილებს მეც ახ ყავილი ვერ კარგი ახლა სახში წავიდეთ აჰა მას გავდა. აი ვერც ამას. კარგი. არა უშავს. მე მგონი ამას გავდა. კი, რატომ არ და კლაიმ არ ვიცი. კარგი. კარგი გრიფერები არ ვიყოთ, ამიტომაც მეც არ გავაკეთე, მაგრამ უკვე გრიფერები ვიქნებით. არი ჰომ დავწევი გავექანი. კარგი, არა, ой, გამაჩინე. კარგი, შემდეგ ჩავტოდეს ეს. და კარგი, ახლა რასაც ვიზანთ, გავაკეთოთ პატარა სახ. აი ქოხისავით. იასე. აი ასე, ასე, ასე. აი შო მე მგონი მე ყოფა. ой, აი ასე, всё. ან გონია რომ კარგი გამოვიდეს, მაგრამ რაც გამოვიდეს. აი ასე, აი ასე. აჰა, всё. იყოს. აი ხებ ქათანს. და შევჯა. აჰა. და რა გამომივა, მაგრამ არა უშავს. აი როგორც ხედავთ, თავარი ენერგი მოვიდა დემარლოვი. მის Skype-ს დავწერ ვიდეოს აღწერაში. კარგი, მე მგონი всё. надо авасулет ახლი, მაგრამ პირველისათვის გვეყოფა. აი, всё, კარგია. აი ეს ავიღო. აი მე მგონი მე ვიც როგორ უნდა გავაკეთო. მე მგონი არა სულეთ გავაკეთე. მიდი. უშენ. მიდი. გავდე ხო. ეს პუშენ. ოდიშით. ამ შეტყვისათვის აი ასე. კიდევ არა სულეთ. აა, ცუდი გამო. კარგი იყოს როგორც ან. ძირში აი Tetri. Estaba en cuando planks. Kargi, da yak mengoni gavaketebt sanapiros. Kargi megobrebo, amit me davaslev chem am videos. Imedia mogezonat. Da mi da subscribe-et am axse. Da ila da like-et es video da dazeret komentar. Tkuentane iqo Luke the Hacks-i. Na nakhondit. Nakhondit. Nakhondit.